ერთ-ერთი ქრისტიანი ლოცვის დროს ესეთი განწყობა შეექმნა, მოაგონა ყველა, რაც ადამიანს ჩაუდენია ქმნილებას ღვთის წინაშე. მერმე მოიგონა უფლისხმელი ბნება და აღშფოთდა და ღმერთს შეეზახა. უფალო ღმერთო, აღდეგ და იძიე შურიო. ფსალმონის სიტყვებით უთხრა. დასაჯი ადამიანი, როგორი შექმენი, როგორ ამზადებდი, ყოველივე მოიმოქმედე და აი დღეს როგორ ღალატობს ის, რითი პასუხობს. საზარელი გრგვინავი ხმა მოესმა ამ ქრისტიანს, რომელიც რისხავდა მას. აღარასოდეს არ ვთხოვო ადამიანის დასჯა. მე მზათა ვარ კიდევ 1000ჯერ ავიდე ჯვარზე ადამიანის სიყვარულისთვის. ჩვენ ამას ვერ ვწოდებთ. მე კი ვამბობ, ჩემ და თავად, თქვენ ისმენთ, მაგრამ ბოლომდე ვერ გავიაზრებთ, როგორ შეიძლება ასეთი უმადური არსება გიყვარდეს. ჩვენ გვიჭირს ეს, თუმცა ჩვენს გვასწავლა. მტერიც გიყვარდეს, მოყვასიც გიყვარდეს. 7ჯერ 70ჯერ აპატიეს შემცოდე. ეს სიყვარულის საქმეებია, რაც ჩამოვთვალეთ.